უკვე ტრადიცია დიქცა, რომ ახალი წლის დადგომამდე ტარდება წინა საახალწლო წიგნის ფესტივალი ეროვნული ბიბლიოთეკის დარბაზში. წელსაც, რა თქმა უნდა, უკვე გაშლილია ფესტივალი დარბაზში და ალბათ მწერლები და ავტორები უკვე თავმოყრილი არიან. მათთან ერთად არის ჩვენი ჟურნალისტი თეკლა ქველაძე, რომელსაც ვრთავთ პირდაპირ ეთერში. თეკლა, მოგესალმები, გისმენ და მოგვიყევი, როგორ მიმდინარეობს წიგნის ფესტივალი, რომელიც ცოტა ხნის წინ გაიხსნა. გამარჯობა მარიკა. თბილისის წიგნის საახალწლო ფესტივალი ოფიციალურად გაიხსნა უკვე და ტრადიციულად გამოვლინდა წლის ბესტსელერი გამოცემები, ოთხი ასეთი გამოცემა გამოვლინდა, რომელსაც ახლავე წაგიკითხავთ. ქართული თარგმნილი წიგნი ბესტსელერი გახდა ნინო ხარატიშვილის მერვე სიცოცხლე, რომელიც წლის მოვლენა იყო ლიტერატურაში და დიდი გამოხმაურება მოჰყვა. ქართველი ავტორი ნიკოლოზ ტოტოღაშვილი, ეს იყო დებიუტი, შვიდი მომაკვდინებელი გრძნობა. ასევე გამოვლინდა საბავშვო ბესტსელერი წიგნი ასტრიდ ლინდგრენის პეპი გრძელი წინდა, რაც ალბათ არც არის გასაკვირი, იმიტომ ყველასთვის საყვარელი წიგნი არის პეპი. და დოკუმენტური პროზა გამოვლინდა ნათია ფანჯიკიძე, შიშო გამოდი გარეთ. ასევე ერთ-ერთი განსაკუთრებული გამოცემა იყო ნათია ფანჯიკიძის ეს წიგნი, რომელიც პრეზენტაციის დღესვე გაიყიდა მთელი ტირაჟი. გარდა ბესტსელერებისა გამოვლინდა ორი გამარჯვებული ლიტერატურაში შეტანილი განსაკუთრებული წვლილისთვის. ეს იყო ქართული ენისა და ლიტერატურის მასწავლებელი ნათია ფანჯიკიძე და ჩვენი კოლეგა ეკა ტალახაძე, რომელიც წლებია და ახლა უნდა გადავიდა ერთ-ერთ ასე ვთქვათ დაჯილდოებულთან, ნათია ფურცალაძესთან, რომელიც დაჯილდოვდა განსაკუთრებული წვლილისთვის, იმიტომ რომ ნათია წლებია თავის მოსწავლეებში ეწევა ლიტერატურის პოპულარიზაციას. ნათია, ლიტერატურის და წიგნის მნიშვნელობაზე და დღევანდელ დღეზე როგორ? მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა მინდა ვუთხრა წიგნის გამომცემელთა და გამავრცელებელთა ასოციაციას ასეთი პატივისთვის. ჩემთვის ძალიან დიდი პასუხისმგებლობა. რაც შეეხება წიგნიერების მნიშვნელობას, მგონია, რომ არა მხოლოდ მასწავლებლობის, ნებისმიერი ადამიანის ვალდებულება წიგნიერებაზე ზრუნვა, რადგანაც წიგნიერება ავტომატურად გულისხმობს კრიტიკული აზროვნების უნარს და ეს უნარი კი ჩვენ საზოგადოებას დღეს განსაკუთრებულად სჭირდება. ნათია, მადლობა, გილოცავ კიდევ ერთხელ და მადლობას გიხდი ასეთი აქტიურობისთვის, ლიტერატურის განვითარებისთვის. ახლა უნდა გადავინაცვლო საბავშვო კუთხეში. უკვე ჩვენთვის ცნობილია, რომ TBC წლებია ქართული კულტურისა და ლიტერატურის ერთ-ერთი აქტიური მხარდამჭერი არის. 2019 წლის საერთაშორისო წიგნის ფესტივალზე TBC დამეგობრდნენ ცოტა ხნის წინ და ახლა უკვე წიგნის საახალწლო ფესტივალზე ელოდება TBC-ის კუთხე. კითხავს პატარა მკითხველს და ჩვენთან ერთად არის მარიამ სამედაშვილი, რომელიც მოგუყვება იმ აქტივობების შესახებ, რომელიც საბავშვო კუთხეში დახვდება. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. ნამდვილად ჩვენ გვაქვს პატარა საბავშვო კუთხე, რომელშიც უკვე ყავს პირველი მკითხველი სტუმარი და ყველა ბავშვს, რომელიც ამ სამი დღის განმავლობაში ჩვენთან მოვა, გარდა იმისა, რომ დახვდება ძალიან სახალისო და ლამაზი საჩუქრები, ხვალ და ზეგ ჩვენ გვაქვს კალიგრაფიის და ილუსტრაციის ვორკშოპები. გიო ჯინჭარაძე, ჩვენთვის ძალიან საყვარელი ილუსტრატორი, თავის წიგნიდან ციქარა ბავშვებს წაუკითხავს შაბათკვირას პირველ საათზე და თან ასწავლის, როგორ იქმნება ილუსტრაციები. ჩვენ გვინდა, რომ ყველა აქტივობა, რომელიც ბავშვები ჩართულები იქნებიან, ინტერაქტიული იყოს და გარკვეული ცოდნა წაიღონ ჩვენგან. ამიტომ სწორედ ასე დავგეგმეთ ჩვენი პროგრამა. მარიამ, როგორც ვიცი, თქვენ TBC-ის აქტივობები არ არის მხოლოდ ბავშვებზე გათვლილი აქტივობები და გარდა ამ საბავშვო კუთხისა კიდევ რამდენიმე საინტერესო ღონისძიება იქნება თქვენს მიერ წარმოდგენილი, რომ ჩვენ ორგანიზებულ ღონისძიებას არ შეეხება კიდევ ერთი გვაქვს ასევე საბავშვო კუთხეში კალიგრაფიის ვორკშოპი შაბათკვირას, ხოლო მთავარ სცენაზე დახურვის ღონისძიებაზე ჩვენ ვისაუბრებთ ჩვენი ახალი პლატფორმის შესახებ. ეს არის საბკულტურა, რომელიც გამოსაცდელია საბას აპლიკაციაში. ძალიან საინტერესო ფორმატია, ბიბლიოთეკის ტიპის შეძენა არის შესაძლებელი და მგონია, რომ ბავშვებისთვის, მოზარდებისთვის და დასრულებისთვის, ყველა მკითხველისთვის ძალიან საინტერესო. თუ ვინმე მჯერ არ იცის რა არის, ყველას ველოდებით ასევე კვირას 6-ზე მთავარ სცენასთან და გავაცნობთ დეტალურად ჩვენს ამ პროექტს.
მადლობა მარიამ. ასეთი არის საბავშვო კუთხე, ძალიან ლამაზი და არის მორთული და ძალიან საინტერესო აქტივობები იქნება ამ სამი დღის განმავლობაში. გარდა ამ ღონისძიებებისა, ფესტივალის მთავარ სცენაზე იქნება ძალიან საინტერესო წიგნის წარდგენები, პრეზენტაციები და დისკუსიები და რა თქმა უნდა განსაკუთრებული ფასდაკლებებით გელოდებიან ქართველი გამომცემლები. მოკლედ შეგიძლიათ გამოიყენოთ წინა საახალწლო შაბათკვირა და ახალწელს შეხვდეთ ახალი წიგნებით. სწორედ ეს არის წიგნის ფესტივალის სლოგანი, შეხვდი ახალწელს ახალი წიგნებით. დაგემშვიდობებით, ახლა დიდი მადლობა.